Ili bugetis miuhedavat Batumshi arsebuli diasporebi dafinansebis problemebze saubroben. Problemebis gamo erovnuli dghesastavli ver aghnishna Ukrainisatvis tomom. Konkretuli ghonistebebis dafinansebaze merisagan uari miighes turkuli da berznuli diasporebmats. Ra tipis ghonistebebistvis aris gatvalisწინებული tanxebi da ratom sheikmna problema meriasa da megobrobis sakhls shoris Tamila Zoidze arqvevda. Batumshi Ucrainis satvis tomom 28 marts Ucrainis erovnuli dghesastsauli ver aghnishna. Amis mizezad diasporis khelmzvaneli finansur problemebs asakhelebs. Natalia Miroshnichenko atskhadebs rom meriidan mistvis gamoqopili dafinanseba ver miigo. Saberznetis satvis tomos tsarmomadgeneli ki miichnevs rom matvis gamoqopil tanxebs tavad unda gankargavdnen. Ucrainis erovnuli dghesastsaulis aghnishnis dafinansebis tkhovnit merias miumartet, tumtsa dafinansebaze uari chventvis gaurkveli mizezebis gamogvetkva. Chvens msgavsad uari sva სხვა დიასპორებმაც მიიღეს. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გამოც ღონისძიებების დაფინანსება არ ხდება, როგორც ამბობენ არჩევნებია. Გვინდოდა დღესასწაულის ჩატარება და რომ დააფინანსონ, მაგრამ რატომღაც ვარი გვითხრეს. Კარგი იქნებოდა, მაგალითად, ჩვენ ანგარიშზე რო იყოს ეს 3000 და თვითონ მოიხმარდით, რაზეც საჭირო იქნებოდა. Batumshi sul 10 satvis tomoa titoeuli matganistvis meriam dafinanseba cels 3-dan 5000-ამდე gazarda. Tumtsa megobrobis sakhshi amis shesakheb informatsias arflobdnen. Megobrobis sakhlis khelmzvaneli atskhadebs rom ukrainul, turkul da berznul diasporebs dafinansebaze meriam uari utkhra. Რომ ჩვენთან არ არის ის სამსახურები, ვინც გააკეთებდა ამ გადარიცხვის პროცესებს და რაღაცა და ამ მეგობრობის სახლის არსებობის პერიოდში ყოველთვის ხელოვნების და კულტურის ცენტრში ხდებოდა ეს პროცესები, გადარიცხვა იქნებოდა თუ დარიცხვა თუ ამ თანხების განკარგვა რაც შეიძლებოდა რომ დახარჯულიყო მეგობრობის სახლზე. Გასულ წელს ეს ვერ მოხერხდა. Ყველა ვერ ახერხებს ამ თანხების ათვისებას, არ ვიცი, განცხადება, წერილი, მოთხოვნა, ტექსტი ერთი არის, მაგრამ ყველამ ვერ მოახერხა. Გასულ წელს რამდენიმე დიასპორა იურიდიული სტატუსის არქონის გამო დაფინანსება ვერ მიიღო, თუმცა მიმდინარე წელს ეს პრობლემა მოგვარებულია, აცხადებს აიპი ბათუმის კულტურის ცენტრის დირექტორი ნათია სურგულაძე. Რამოდენიმე დიასპორას შეექმნა პრობლემა დაფინანსებისა, იმიტომ რომ არ ჰქონდათ იურიდიული ფორმა განსაზღვრული. Მე რამდენადაც ვიცი, ეს პრობლემა უკვე საუბრებით, დარწმუნებით, მოთხოვნით მოისპო. Მერია მხოლოდ ეროვნულ დღესასწაულებს აფინანსებს, აცხადებს მერიის განათლებისა და კულტურის განყოფილების უფროსი. ლამზირა ბოლქვაძე ირწმუნება, რომ არც ერთ დიასპორას მსგავსი ღონისძიების დაფინანსების მოთხოვნაზე უარი არ მიუღია. Პროექტში გაწერილია კონკრეტულად თუ რა ღონისძიებები შეიძლება დაფინანსდეს. Ეს არის ეროვნული დღესასწაულების აღნიშვნასთან დაკავშირებული ღონისძიებები, ასევე სხვადასხვა აქტივობები, რომელსაც ექნება დიასპორის განვითარებისათვის არსებითი მნიშვნელობა და იქნება გადამწყვეტი ამისათვის. Სამწუხაროდ არ მოხდა წინა წელს თანხის ათვისება და რომ არ მოხდა, სწორედ ამიტომ მერია მიიღო გადაწყვეტილება, რომ უფრო აქტიურად ვითანამშრომლოთ დიასპორებთან, მათ მიეცათ რეკომენდაცია, რომ ცალკეული დიასპორა იურიდიული ფორმა განესაზღვრა. მიმდინარე წელს, როგორც მერიაში აცხადებენ, სათვისტომოების დასაფინანსებლად მერიის ბიუჯეტიდან 7000 ლარი დაიხარჯა.